კახეთის ტექიასთან ბრძოლაში ადგილობრივი რეზერვისტები ჩართული არ ყოფილან. მიუხედავად იმისა, რომ შეარაღებული ძალების საინჟინრო ბატალიონი ადგილზე რჩება, რეზერვისტები გაწმენდით სამუშაოებში არ მონაწილეობდნენ. პირველადი მონაცემებით კი მხოლოდ 20 აგვისტოს ქარისა და სეტყვის შედეგად გურჯაანის, საგარეჯოს, ყვარლის და ლაგოდეხის რაიონებში დაზრალდა 1600-მდე ოჯახი. სტიქიის შედეგად ნაწილობრივ დაზიანებულია 1280 სახლის სახურავი და დასეტყვილი 1800 ჰექტარზე გაშენებული ვენახი. ადგილობრივ ხელისუფლებასთან კითხვები აქვთ რეგიონის რეზერვისტებსაც, რომელთა გამოძახებაც არ მომხდარა. კახეთის ტიქიის მიუხედავად ადგილობრივი რეზერვისტების მობილიზება არ მომხდარა, თავდაცვის სამინისტრომ რეგიონში საინჟინრო ბატალიონი გადაისროლა, თუმცა ტერიტორიული რეზერვის კომპონენტი არ გამოუყენებია. გურჯაანის მუნიციპალიტეტში აცხადებენ, რომ თავდაცვის სამინისტროს ძალები საკმარისი იყო. ეს წინადადება წამოვიდა ესეთი, რომ რეზერვისტები ხო არ გამოვიძახოთ, მაგრამ თვითონ სოფლის მოსახლეობა იმდენი იღებდა მონაწილეობას, რომ არ დარჩა. ადგილობრივი რეზერვისტები აცხადებენ, რომ ისინი არავის გახსენებია და მათი გადამზადების მიუხედავად არც ერთი მათგანი არ გამოუძახიათ. არანერი გამოძახება არ ყოფილა და აი მეც მეbadeba კითხვა, იმიტომ რომ ჩვენი ისე თქვა მომზადების პრინციპი ეგ იყო, რომ დაუშვათ მსგავს სიტუაციებს ჩვენ დახმარება გამოგვეჩინა ნებისმიერ ესე თქვა უბანზე რა, ნებისმიერი ფორმით რაც მისაღებია, რა თქმა უნდა. ჩემი სოფელიც კი დაზარალდა იმდანაც, რომ ვიცით რა მოხდა სტიქიის შედეგად. მე რა თქმა უნდა ყოველთვის სადვარ ჩემი ქვეყნისთვის, ჩემი სოფლისთვის, ჩემი რაიონისთვის ყველა საქმეში დაუდგე გვერდში ხალხსაც, სოფელსაც, რაიონსაც, მაგრამ არ გავხსენები ვარ არავის არასდროს. ტერიტორიული რეზერვის კომპონენტის გამოუყენებლობა მკვლევარებში ეჭვსიტყვებს და დარეგის ოფიცრები აქცენტს იმაზე აკეთებენ, რომ რეზერვის კონცეფცია საბოლოოდ ჩამოყალიბებული არ არის და კანონში ცვლილებები ჯერ კიდევ არ შესულა. ის პერიოდი, როცა განხილვა მოხდა, მოდი ესე ვთქვათ, გავიდა უკვე სამი თვე, მაგრამ ჯერჯერობით ამ განხილვის შედეგები არ აჩანს. მე მიჭერს საუბარი იმაზე, რატო დაუშვათ. თავდაცვის სამინისტრო კახეთის ტიქიის შედეგად მიღენებული ზარალის ალიკვიდაციო სამუშაოებში ორჯერ ჩაერთო. ორივე შემთხვევაში რეგიონში შეიარაღებული ძალების საინჟინრო ბატალიონი გადაისროლეს.